დაიწყე. ცია, სერიოზულად მინდა რომ კითხვები დაგისვა და სერიოზული პასუხი გამცე. მზად ხარ? კი. ჩარლი ჩაპლინი თუ დათუნა ტატულაშვილი? ჩარლი ჩაპლინი. ჩარლი ჩაპლინი თუ ანა ნოზაძე? ჩარლი ჩაპლინი. ჩარლი ჩაპლინი თუ ჯენიფერ ლოპესი? ჩარლი ჩაპლინი. ჩარლი ჩაპლინი თუ ჩემი იმული მაია შაბურიშვილი? მაია შაბურიშვილი. აა, სწორია. მაია შაბურიშვილი თუ ანტონიო ბანდერასი? მაია შაბურიშვილი. მაია შაბურიშვილი თუ ჩემი შვილი ქეთო შაბურიშვილი? აიმე. აუ მაია. აუ მაია მიყვარხარ მაია შაბურიშვილი. მაია შაბურიშვილი თუ ჩემი დედამთილის დალია კრემზი? მაია ლია კრემზი. შაბურიშვილი. ვაიმე მიყვარს მაია შაბურიშვილი რა. ჩემი დედამთილი თუ ჩემი დედამთილის და ლია კრემზი? ვაიმე ჩემი დედამთილის და ჩემი დედამთილის და არ ყავს ჩემი დედამთილი. შენი დედამთილი თუ ჩემი დედამთილი ლალი კაპურაშვილი? ორივეს დედამთილი, ანუ ჩემი დედამთილი. შენი დედამთილი თუ დათუნას დედა მაიკო? ვაიმე მაიკო მიყვარხარ ხათუნა არ დათუნას ვიცი. დედა მაიკო თუ მაიკო შაბურიშვილი? გვისა მაიკო შაბურიშვილი და ხათუნას დედა და ჩემი დედამთილი პირველ ადგილზე. მაია თუ მე, თათია სულუაშვილი? მაია თუ ხათუნა თუ დედა ჩემი ამერიკაში წვალობს ქალი. დედა შენი ეკა თუ ბრიტნი სპირსი? ბრიტნი სპირსი გაგიჟებულია ბრიტნი სპირსი. გადა.